სანამ ამ სტუდიაში შემოვა და უხერხულ კითხვებზე მიპასუხებს, მანამდე მისი მხიარული და საყვარელი ოჯახი მინდა გაგაცნოთ. ახლა მომიგდებით ვახო. ის შემოვნებით. ეხლა რა ხდება ფოტოებზე ამხსენი, ეს პირველი წევრი იყო. აა, ეს არის ჩვენი მიდრეშვილი, ბავშვები გვეყოლებოდა და ყავდა ლულუ. ესე ჩვენ ძაღლი, მე და მაესი ბავშვობამდე. პირველი ერთი წლის გახდა. ისე სამაშოთ ერთი წლის დაბადების დღეს აღნიშნავთ ლულუს. სანთლით. სანთლით და ძეხვით. ისე შეცვლილები არ ხართ. ნელა. ახო, დავა. მე მგონია რომ ეს არის ჩემთვის რეალური 64 სადაც შემიძლია რომ რაღაც ერთ მართლა საკუთარ თავთან და ყველაზე ეს ადამიანებთან დავრჩე. აი ეს არის ჩემი мотиваციაც ცხოვრებაში და რა ყველაფერია ფაქტობრივად ბავშვები მეუღლე სხვა დროს ახალგაზრდობაში მე ვერ წარმომედგინა რომ ოჯახზე ასე მიჯაჭული შეიძლება ყოფილიყავი როდესე. დღეს ბუნებრივია რომ ესენი მაძლევენ სამოქმედ სამუშაო ენერგიასაც და мотиваციასაც ცხოვრების, ისე რომ წარმოუდგენელი დანიშნულება აქვს. მათ გარეშე ფაქტობრივად ვერ ვიფუნქციონირებდი როგორც ადამიანი. რამდენი წელია ერთად ხართ კაბატონომაია? 18 წელი ძადე. უცნაური ადამიანი, აი სტანდარტული არ არის, არაფერში არ არის სტანდარტული. თავიდანვე ასე იყო. თავიდანვე ასე იყო. აი ზუსტად ესე იყო და ზოგჯერ მithქვამს ხოლმე რომ აჰა ხოიცოდი რაც იყო. ერთმა ორმა ძალიან კეთილის ყოფილმა მითხრა კიდევ როგორც უცნაურია სხვანაირია, როგორ ფიქრობ, აი შეძლება ამასთან ურთიერთობას, იმიტომ რომ მართლა ძალიან უცნაური ადამიანი, მაგრამ რაში გამოიხატება? რაში გამოიხატება იმაში, რაში ხარ? როგორ იცხარ? აი მარტივად რო თქვა. აი ეხლა რასაც ამბობს, რასაც აკეთებ. აი უახლოესი რაღაციდან რო გითხრათ, აი ისეთ კომენტარებს დაწერენ. ისეთ რაღაცებს დაწერჭო, არ იცნობ. აი საერთოდ არ იცნობ როგორია. იწუწავა იმითი, რა ქვია, ეს უფრო მნიშვნელოვანი გახდა, აი უფრო სანახაობრივი გახდა. ვიდრე როგორ აღიქვით ეს ფაქტი? აი თუ იწუწავა? ხა თუ იცოდით სახში მაგათა თუ სახში. არა, რატო? არა, არა, იცით რა არის? იცით რა, არის რაღაცა, როცა ადამიანს 100% ენდობი. ყოველთვის იცი რომ სწორად მოიქცევა, მოკლედ. აი რატო უნდა ვიცოდე იწუწავებს თუ არა? რატო უნდა ვიცოდე? აი ესეთ ესეთ საკითხებს არ არის მაგ წინას. არა, არა, რატო უნდა დაგვი სპონტანურად? იაგოს იდეა იყო, თავად იდეა, მაგრამ ნუ რა ვიცი, განხორციელებაში დავეხმარე, იმიტომ რომ ანუ მე ფორმა მივეცი, რაღაცა სურათი გადავიღე და იაგოს იდეა რაღაცნაირად მე მომეწება. და ხო იცოდით მე რაც მოყვა? კი, ზუსტად ვიცოდი და მაგითომ გავაკეთე. სპეციალურად ადგილი მქონდა შერჩეული მაგისთვის. ვიცოდი ის წინა ისტორია რა ემოციას გამოიწვევდა. ანუ მე ვიცოდი რომ ეს პოლიტიკური აქტი იყო და არა გართობა. თუმცა მას გართობის ფორმა ჰქონდა და ჩემაზე ძალიან კარგი შეხამებაა, როცა აზრი და გართობა ერთად არის. ეს უბრალოდ გაჭირვება მაჩვენებდა და გაქცევას გაჩვენებდა, ხო იცით? ჩვენ არასოდეს არ ქონდა ფული, ანუ როგორც პოლიტიკურ პარტიას. ამიტომ ჩვენ იძულებული ვიყავით, რომ მოგვეფიქრებინა ისეთი, ნუ, კრეატიული იდეები, რომლებიც ადამიანებს ფულის გარეშე შენს მიმართ ინტერესს გაუჩენდა, ყურადღებას მოგაქცევდნენ და მე რომ მოგეცემოდა შესაძლებლობა აგეხსნა, რატომ იქცია ადამიანების ყურადღება? თუნდაც უხეშად, თუნდაც უცნაური ფორმით, მაგრამ ამის შემდეგ შენ ამ ადამიანებს უკვე ელაპარაკები. ყურადღების მიქცევის გარეშე ადამიანები უბრალოდ არ გისმენენ, ყველა თავის საკუთარი პრობლემებით და ცხოვრებით არის დაკავებული. ვახო, ეს ეს თქვენი გადაწყვეტილებაა, რომ ოჯახის წევრები, თქვენი შვილები სახლში იღებენ განათლებას. Ну, განათლების მიღება მე არ მომწონს როგორც წესი. ჩვენთან ერთად იზრდებიან. ანუ ჩვენი ჩვენ ამას ვფიქრობთ, რომ ჩვენ ერთი ოჯახი აღზრდით უფროსები, უმცროსების აღზრდით ვართ დაკავებული და ერთად ვცხოვრობთ. ანუ ამაში განათლებაც იგულისხმება ბუნებრივია, ამაში რაღაცა მორალური წესრიგი, წესებიც იგულისხმება, რომელსაც გვინდა რომ ბავშვებიდან ჩავუნერგოთ, რომ რაღაც უფრო მათთვის ბუნებრივი იყოს, როცა ისინი დიდები გაიზრდებიან. მოკლედ თან რაც თავარია, ჩვენი მეგობრები გახდნენ. მიუხედავად იმისა, რომ ბავშვები არიან, არანაირი ძალადობა, არანაირი იძულება, ძალადობას იმას კი არ გულისხმობ ფიზიკოს, არამედ იძულებასაც კი არ მიმართავთ. ჩვენ ვთქვით, რომ შევთანხდეთ და რაღაცნაირად რაც შევთანხდებით, რომ მათაც უნდათ. ანუ თავარია, რომ ჩვენ დავარწმუნოთ, რომ ამის გაკეთება საინტერესოა, ამის გაკეთება რაღაცა შეიძლება
მათ მომავალში მოეწოდოთ და თუ ვერ დავარწმუნეთ, არ ვაიძულე. სრულად ვაჩვენებ საკუთარ ცხოვრებას ყოველგვარი დაფარვის გარეშე. მათ შეუძლიათ აიღონ ჩემი ტელეფონი და როდესაც მე სათვალე არ მიკეთია, უბრალოდ მესიჯები წამიკითხონ ნებისმიერ. ვისგანაც არ უნდა იყოს მოსული და ამას აკეთებენ იმდენი ხნის განმავლობაში, რომ ფაქტურად ჩემი ცხოვრებით ცხოვრობენ. რეალურად მათ იციან, რა ვიცი, ჩემთან მეგობრები რომ მოდიან, იაგო, სანდრო, ან საბო, სხვადასხვა ჩვენი მეგობრები რომ მოდიან, ძალიან ხშირად ისინი უბრალოდ ჩვენთან ერთად არიან ხოლმე და მათთვის ეს ბუნებრივი გარემო. იცი რამდენად რომანტიული ადამიანია და შეყვარებულობის დროს აი როგორ შეგაყვარეთ, აი უყურეთ, აი ბავშვებსაც მისა ბავშვებს. მე და ვახო ერთად მუშაობდით და აი გავეცანეთ ერთმანეთს და კინოში წავიდეთ და ამირანის ბილეთები შეუკვეთა და წავიდეთ კინოში, გამიხარდა და ვახო ცხოვრობს დიდი ღომში, მე ვცხოვრობ სანზონაში და ანუ წვიმს და ხო ხედავს რომ იქაც წვიმს, აი სხვა ადგილას ხო ცხოვრობ და რეკავს. აი ერთ საათში კინოში უნდა ვიყოთ უკვე და წვიმსო და ამ წვიმაშიო რატო უნდა გავიდეთ გარეთო? ჩემი სიკვდილი გინდა ხა შენ რომ დავსვამდები, გავცვიდები და რამე დამემართებოდა. ანუ ისე ყველანაირად ცდილობს რომ უარი მათქმევინოს ამ კინოში. Ну метке ხა თუ დასველდები, მოკვდები და არ გადარჩები, ну кай ჯანდაბას არ წავიდეთ მაკინოში. მაგრამ მიხვდა რომ ვერ მიხვდი, კაცო, წვიმის გამო როგორ შეიძლება ადამიანი კინოში არ დაპატიჟო, ხო? არ წაიყვანო, რომ დაპატიჟებული ვიყავ, გადაიფიქრო, რომ რომანტიკოსია და უყვარს წვიმა. ხო, არ მე მართლა წვიმა მიყვარს და ნუ ბოლოს მიხვდა რომ ისა რა ქვია, მე ნუ არ მომეწონა ეს ამბავი და წავედით იმ კინოში. უყურეთ ქეით და ლეოს, ანუ რამდენჯერაც ეს ქეითი და ლეო გავა ტელევიზორში, ხო სულ ეს ამბავი მაგსენდება, მაგრამ ეს არ იყო რომანტიკული კინოში წავა, ეს იყო აი ჩანდობაში. ეს იყო ჩანდობაში, თუ წავიდეთ კინო ში აეგ წასვლა იყო. ანუ რაც შეეხება თქვენ წინა კითხვა როგორ რამდენად რომანტიკოსია და რამდენად იცით არ არის რომანტიკოსი? არა, მამას რომანტიკულობს. მამა არ არის თვითონ, მაგრამ სინამდვილეში გულში ძალიან ისეთია რა. თუ იტყვირო, ჰა, დღეს შეიძლება დედას ყვავილები გაუხარდეს. ან მოდი დედას რაღაც გაუკეთოთ, ყოველთვის ძალიან ბედნიერი გაგიკეთებს. წავა, მოიტან, საყვალოდ გაუცინეს, ძალიან გაუხარდება. მამას ეხმარებით რომანტიკის მოწყობაში, ხო? ხო, იმიტომ რომ თვითონ ამ დროს ვიცი, რომ თვითონაც გაუხარდება, უბრალოდ არ ახსენდება. ანუ ეს შეყვარებულობის პერიოდი ხო კინო და წვიმა. და მე უკვე ერთად ცხოვრობდით და ვახო მუშაობს ჯანდაცვის ამისოში, რომელიც დიდუბის მეტროსთან იყო მაშინ და რაღაცაზე აი გაუბრაზდი. აი ხო არ ეხა სულ ხო რაღაცაზე ბრაზდებიან ადამიანები და მოკლედ გაუბრაზდი და არ ველაპარაკები. და მოდი სახში გვიან, რაღაც პირველზე ორზე ღამე და ეტყობა თავი მსღოლს უთხრა რომ აი რაღაც გაბრაზებული არ მელაპარაკება და ნუ ის მეგრელი იყო ის მსღოლი და თქვა რომ რა უნდა მაგის მოგვარებას კაცო აგერ ყვავილები ვიყიდოთ იმ დიდუბის მეტროსთან და წავუღოთ ყვავილები. ხო, ბეტმენი და ალფრედი ვიტყვან ეს და მაგის მსღოლები. ხო და მოკლედ რა უნდა მაგის და მოკლედ იყიდეს ყვავილები, მოიტანეს ღამე 2 საათზე და რომ მოვიდა ამ ყვავილებით და თავხედე ამ ყვავილებს და ძალიან არ მომეწონა, აი ძალიან ისე რომ თქვა, მოკლედ იყო მიხაკები, რომელიც იყო შეფუთული ნაძვის ტოტებში და რაღაც შავ წვიალა ქაღალდში. ანუ სასათაოზე გასვენებაში რომ უნდა წაიღო, მაგრამ რო არის ბებია მოკდა, ბაბუა მოკდა, უბრალოდ რომ უნდა მიხვიდე და რუსეთში ძალიან პოპულარული იყო მიხაკების ჩუქება გოგონებისთვის რა და ის ჩვეულებრივი ამბავი იყო რა. ავროპოლური სასათაო. ანუ ჩათვალო რა ხან ყავილს მომიტან და იქ რატო უნდა შემემოწმემინა ყავილის ხარიში და ამ გაბრაზებულზე ეხლა ეს მიხაკები რო დავინახე რაღაც ძალიან საცოდავ შეფუთვაში ძალიან გაუბრაზდა და გადავდე ესე და ნუ გავაგრძელე ჩემი გაბუტო და ისევ ცუდხაზიაძე ვარ. წავიდა მეორე დილი თამსახურში და მოვიდა ჩემი ძმა. რა გჭირს მე ეკითხებოდა. ვახო მეთქი გუშინ ისეთი საშინელი ყვავილები მომიტანა, მეთქი თავი მტარი მეგონა, მეთქი რა ყვავილები მოგიტანა? მოკლედ აიღო ეს ისა რა ქვია თაიგული გახსნა, ეს მიხაკები ამოიღო ცალკე ჩადოგმაში რა ქვია ლარნაკში, ეს ისინი გადააგდო ეს ნაძვები, რა სერჩი ხა გადასარევი ყვავილები რატო აი მაგისთვის ღიტო ღამე 2 საათზე მეტი რა უნდა ეპო? მოკლედ ესე არის ჩვენთვის, ეს რამოდენიმე ეპიზოდი გვაქვს რომანტიკის ესეთი ჩვენი არის პიროვნულად და შეგძლია დაახასიათო აი როგორი ტიპია? ხო, мама არის ესეთი ტიპი, თავის საქმეს რო იწყებს ამთავრებს ბოლომდე, ყველაფერს იწყებს. ო, იმ მომენტში არ უნდა შეუშალხელი. თქვენი ნერვები ეშლება? თქვენი მეგობრები თუ გეკითხებია ხოლმე ახლა ზე მეგობრები ები? ხო,
არა, ჩვენ არ ყავს ესე მეგობრები, ჩვენ ახლა სკოლაში არ დავდივარ. არც პოლიტიკურად არ ვისთანაც ვამბობ, არც პოლიტიკაზე ხანდახან თქვა, აი რა პოლიტიკა ღმერთო, დავიდა ხან ჩვენ ანუ წამოვაძახებთ ხომ რა პოლიტიკა დავიტანეთ. ანუ არც ხანდახან მამაშენ კაი мама, მამაჩემ კაი мама, ანუ ეგრე ვლაპარაკობთ, არა მამაშენ როგორი мамаა, კარგი мамаა? აი შენ კითხავ, აი ტელევიზორში რო უყურებ, აგეთათ იმ კადრებს, აი ეს თოფით რო წუწაობდა. мама, აი როგორი შთაბეჭდება დაგჭა შენ? რა იქნება? შეიძლება შთაბეჭდება და ანუ გაგეცინა შენს და მოგეწონა, ხო? და არის ხოლმე რამე ისეთი დაუშვათ რო არ მოგწოს და ეტყვი, რო აი მა რა გინდოდა ახლა ესე. კი. აი რა ზეკითხავს? იცის ხოლმე რაღაც უცნაოდ იცის ხოლმე ჭამოჯდომა და ანუ რაღაც ვიხსნის ხოლმე რაღაც. ეს ტელევიზორში თუ სახლში? ტელევიზორში. ანუ რაღაც ხო, ისწორებს, რომელიც აა უხერხული დასანახია ცოტა. ისე იცის ხოლმე ეს. გამოგხედავს რაღაც. ყველაფერზე ფიქრობ ერთად. ანუ შეიძლება ერთ საათი ესე იცის თორმე არ დახმ ხომ თუ არ გააჩი мама. აჰა. და აი ყველაზე მეტად რა მოგწევს? мамаში? აჰა. мамаჩემი. აი ეგრე мамаში მომწოს თავისთავად. ან როგორიც არის. და გვეგზა არჩეული. პირველად თქვი რომ ჯარისკაცი უნდა გამოვიდე თქო. მე რა ჯარისკაცი გვერდზე გადავდე თქვი რომ ანუ გავიგე ფეხბურთელი შესახ. ფეხბურთელი უნდა გამოვიდე თქო. სიმართლეში ფეხბურთს საერთოდ არ თამაშობ. მე მოგვიყვნენ არქეოლოგები შესახ. მეთქი არქეოლოგი გამოვდივარ თქო. მე გადავედი სუპერ რაღაცაზე რაღაც სუპერ უნდა გავხდე თქო. მე დავაპაუს. ხო, სუპერ. ანუ ძიებაში ხარ ჯერ კიდე. პოლიტიკოსი? პოლიტიკოსი გან? არა, არ გეგმო პოლიტიკოსობას, მაგრამ მაგდონალდსი იყო კიდე ერთი. მიმტანი უნდა ვიყო მაგდონალდსი. რა მომწონს და რა არა. ძალიან იშვიათად ხედა მამაში ცუცი აქციას ერთადერთი. არ არის სუფთადები. ყველაფრის დაყრა უყვარს და ამაზე ვეჩხუბები. ერთადერთი გვაქვს ეგ პრობლემა. რაღაცას მიყრის და მე მეწეს ალაგება და ეგ არ მომწონს. არა, მართლა мама პიროვნულად მომწონს. იცი რა მაინტერესებს და რას სწავლობთ ხოლმე ვახოსგან აი? ვა, რას არ სწავლობთ მამასგან? როდესაც ადამიანს ესეთი მრავალფეროვანი ცხოვრება აქვს, თქვენ ხო იცით რას აკეთებ და სიახავს. აა და როდესაც ამის ყველა დეტალს გიყვება, კარგს და ცუდს, ყველაფერს ისწავლი და საინტერესო ადამიანები, საინტერესო ადამიანები კარგი ადამიანები არიან. თქვენ თუ გაქვთ არჩეული პროფესია და აი როგორი წარმოგიდგენიათ თქვენი ცხოვრება მომავალი? ეხა დედა იცინის. იმიტომ რომ მე დავიწყე მუშაობა ამ ცოტა ხნის წინ. აჰა. სათუსაი. მიმტანი ვარ. ძალიან ახლა დავიწყე. მაგრამ უბრალოდ გაინტერესებდა ეს პროფესია. ნუ გარესამყაროსთან შეხებაში მოვიდეს. ну гарасапყარსა შეხება იმდენად მცირე შეხება გვაქვს ყველაფერთან იმიტომ რომ რაღაც გაკვეთილებზე არ დავდივართ სკოლაში არ დავდივართ ეგეთ რაღაცებზე რადგან არ მივდივართ მიზეზი არ ამაქ რომ გარეთ გავიდე ამიტომ რაღაც პონში ვიფიქრეთ რომ სადმე გასასვლელი უნდა ვიპოვოთ თან ფიქრობდით რომ სამსახურის დაწყება ცუდი იდეა შეიძლება არ იყოს თეთრი ფრაკი და კაბის ამბავი უნდა მოგიყვეთ მოკლედ უკვე წელიწადი ნახევარია წელიწადი რვა თვე ერთად ცხოვრობთ და ვახო მოვიდა სახლში, არის მინისტრის მოადგილე და მეუბნება რომ ვაიმე ერთი კაცი მიზისო ოთახშიო და ნუ იმას ითხოვსო რა საბუთები რომ უნდა შეაგროვონ მისთვის რა ქვია და მითხრა თუ დაქორწინებული ხარ ქორწინების მოწმობა მოიტანეო და არ ქონდა ეს ქორწინების მოწმობა და წამოდი ხელი მოვაწეროთ რომ ისე აი ნუ მოკლედ ითხოვენ უშიშროებად ხო უშიშროებად ვიღაცა მოკლედ ითხოვდა ამ საბუთს და თან მეუნება ეხა ამ მოდი ხელი მოვაწეროთ ამბავი მოყვა კაცო ესე კი არ იყო ეს ვერი მოიტანე შეთქვენი ფოტოები აუ ეგეთ ნუ ხო და კაი სურათია რა გინდა ნუ არის კაციე ხო და მოკლედ ამას მოყვა ინსტრუქცია ამ ჩვენი ქორწინებას ვახოსგან რომ ესე იგი მოძებნე ყველაზე პატარა მაჩის ბიურო რომ არავინ არ ნახოს, არავინ არ გაიგოს, ესე იგი ვაწერთ ხელს, ვიღებთ ამ საბუთს და მორჩა. და მეც პატიოსთან წავედი და დავიწყე ამ ყველაზე პატარა მაჩის ბიუროს მოძებნა და სამების ეკლესიასთან იყო ძველი პატარა მაჩის ბიურო ძველი პატარა სამების ეკლესია რო და მივედი და ამ ქალბატონს ეუბნები მართლა რომ გამარჯობათ მეთქი, განცხადება უნდა შემოვიტანო მეთქი და ისე ხელმოწერა გვინდა მეთქი და თან ჩემმა ქმარმა დამაბარა მეთქი რომ აი პომპეზური და რაღაცა ცერემონია მენდელსონიც არ ჩართო და ქალი გაშრა
ისიცით რას გეტყვითო თქვენ მაქვს მარბაო თავის სამსახურში აკეთოს ის რაც მაგას არ მოსწონსო და მენდელსონი არ დაუკვირდეს მაგას როგორ მეუნებო რატო არ მოგწონდათ ვახო ესეთი ცერემონიები ცერემონიები არ გვინდოდა და მოკლედ მთელი ჩვენი ქორწილი არა ეხლა რომ გადავხდე ხა მეცინება კაცო ეხლა ჩვენი ქორწილსაც მოვაწყობდი ეს მაშინ ვიყავი მაგ თვალზე ის შეიძლება ეხლა რატომაც არა ქორწილი 20 წლის თავზე 25 წლის თავზე გავაკეთე აი ძალიან და მოკლედ სულ მთელი ჩვენი ქორწილი მთელი ჩვენი ქორწილი იყო 10 კაცისგან შემდგარი, ანუ ორი ჩვენ, ორი მეჯვარე და რამოდენიმე ერთი კორონა რეგულაციების თანახმად გადაგვიხდით. კი, მართლა ვიყავით 10 კაცი, მართლა და რახან ეს ხელი მოვაწერთ, მეთქი ბარემ მეთქი რახან ხელს ვაწერთ, წამოჯვარის დავიწერეთ მეთქი და ჩიტაძეზე იმ პატარა ეკლესიაში დავიწერეთ ჯვარი და ეს ყოი ძალიან სასიამოვნო პატარა ესეთი აი ესეთი ამ ქონდა ფრაგმენტი. შენი. აი ეს იყო ჩემი თეთრი კაბა, ანუ თეთრი კაბა არ მცდია. აქო ის არის. მიუხედავად იმისა, რომ ეხლა ეს ძველი წლები ესეთი არარომანტიული ჩანს, ეხლა ძალიან გარომანტიულია თან აბოლოო წლებში. ვაიმე, ძალიან გარომანტიულია. აი ძალიან მიყვარხარ. აი, სვეთმანეთს ეხვევია, სვეთმანეთს კოცნია, სვეთ მამა დღეში აჯერ უწყდება სიყვარულში ამქალს. მეგობრობთ. აი როგორც მაშინ მეგობრობდით, ეხლაც მეგობრობთ. ეს ძალიან კი, ეს აი მივხვდი რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და თან ეხლა უფრო კარგად მეგობრობთ, იმიტომ რომ არემერი ხო, ნუ მე მაინც ფიქრობ რომ ბავშვები თუ შინაგანად არ რაღაც არ გესმის ადამიანს, ან სანამ არ გაიგე ბოლომდე, ანუ რა უნდა, არანაირი ბავშვი არ გიშველის და ეხლა უფრო ხარისხიანად მეგობრობთ, მოკლედ ესე ვთქვათ. ფილმებსაც უყურებთ, სერიალებსაც უყურებთ. ა წიგნებს გითხულობთ, პოდკასტებს უსმენთ და ყველაფერზე ვლაპარაკობთ. და ეტყობა იმდენად საინტერესოა მე ეს ყველაფერი, არ გვეზრდება ერთმანეთი და აი ეს ცხოვრობ საინტერესო. საგამომშვიდობის ვახო. საგამომშვიდობის მე. დიდი მადლობა რომ მესტუმრეთ ჩემთანაც არაჩეულებრივი დრო გავატარე თქვენს ოჯახში და ძალიან სასიამოვნო ინტერვიუ ჩავწერე და აი მე მგონი ყველაზე კარგად საზოგადოება დღეს გაგიცნობთ აი ამ გადაცემის დახმარებით. ძალიან საინტერესო ადამიანები ბრძანდებით, ჩვენ კიდევ ბევრ რაღაცაზე ვერ მოვასწარით იქ საუბარი. ძალიან მაინტერესებს მართლა რა გზა გაიარეთ თელავიდან სტავროპოლამდე და ესე თეთრი ხალათიდან მერე საპარლამენტო მანდატამდე. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის და ნუ მე იმედი მაქვს რომ თქვენი პროგნოზი ახდება და უკეთესად გამეცნობენ ადამიანები, იმიტომ რომ ჩემი აზრით ძალიან არასწორი წარმოდგენა აქვთ. კი ბატონო. ესეთ ინტერვიუს მე პირველად წერ, მაგრამ ეს თქვენი დამსახურებაა. კითხავთ ამ თუ ყოფილხართ ცხოვრებაში. არასოდეს არ ყოფილიყარ კითხავს და აზრადა წარმოსულიან გავზირა. ანუ ინტერესი რო აი ხო არის ხოლმე რო შეხოთეშორის ბევრ კაცს ვიცნობ რო აი ვითომ ამბები რო არაკაცო რამ კითხავი და ამ დროს თუ დავხვდეთ ისე წეში ვართ რო ვიღაცა ყავაში რაღაცა ფიგურებს ხედავს ბევრ ადამიანს უთქვამს მამაკაც რო ვაიმე მეც მაინტერესებს აი უნე ხო არ გამიშლიდი და აი რაღაცას ხო არ დაინახავდი ესეთი არ გეტყვით ანუ მოკლედ ჩემი სოფხადელობის ნაწილია ის რო მე რაღაცებს არ მჯერა. ანუ ჩემი განსხვავებულობის ერთ-ერთი განმაპირობებელი ის არის, რომ რაღაცების რასაც მჯერა, მართლა მჯერა და რაღაცების რასაც არ მჯერა, ნამდვილად არ მჯერა. და მკითხავ და ზოგადად შამანიზმი არის ესეთი, ანუ დაუსაბუთებელი ფაქტები, არა ფაქტებზე დაფუძნებული, მოდი ასე ვთქვათ, რწმენები, რომელიც ჩემთვის არის არა თუ უბრალოდ არასაინტერესო, მიუღებელიც კი. და მე მიჭირს ისეთ ადამიანებთან ურთიერთობა, ვისაც ამ რაღაცების ჯერა. და ცხოვრებაში არ გინახავთ ცოცხალი მკითხავი? როგორ არის შეიძლება მინახავს, მაგრამ უბრალოდ მე მათი მომსახურება არ გამომიყენებ. მე მაგათ უყურებ, როგორც გარკვეული ბიზნესის წარმომადგენლებს, რომელსაც საკუთარი კლიენტები ყავთ. ვისაც ჯერა ამ რაღაცის. სიზმრების თუ გჯერათ, ხო, აი თქვენ თუ გაქვთ რამე ისეთი განცდები ან განსაკუთრებული რამე თუ გახსენდებათ? მეცნიერებისთვის ძალიან საინტერესო საკითხია, ნეირომეცნიერებისთვის. მინდა გითხრათ, რომ ფაქტობრივად ძილის შესახებ ძალიან ცოტა რამ ვიცით. ისევე როგორც ცნობიერების შესახებ ძალიან ცოტა რამ ვიცით და ალბათ აი ბოლო პერიო, ბოლო 10 წლეულებია, რამოდენიმე 10 წლეული, როდესაც მეცნიერებაში უკვე გაჩნდა პრაქტიკული შანსი, რომ ვინმე მგაბედოს ამ სფეროში როგორც მეცნიერი რო ისე შევიდეს. იყო პერიოდი, როდესაც აქ ფაქტობრივად არავინ არ შედიოდა. ანუ ეს სამეცნიერო სფერო დახურული იყო
მეცნიერებისათვის, კაი ხნის განმავლობაში. Ну, უკვე სარისკო იყო რა. Იმდენად ცოტა ვიცით ჩვენ ცნობიერების შესახებ. Да, მადლობა ღმერთს, თანამედროვე ტექნოლოგიების წყალობით დღეს ნეირომეცნიერება ერთ-ერთი ძალიან სწრაფად განვითარებული, მათ შორის ილან მასკის neural link-ის და მსგავსი ტექნოლოგიების მეშვეობით ჩვენთვის უფრო და უფრო საინტერესო ხდება ყველაზე საინტერესო. აი, ით გაიცანი, შეიცანი თავი შენია, ადამიანის ერთ-ერთი უძველესი, ასე ვთქვათ, ეს ხო ეგ არის, რომ ცნობიერება გავიგოთ რა არის. Убрало ჩვენ არასოდეს აქამდე არ ქონდა ის სამეცნიერო ინსტრუმენტები, რომ ცნობიერებისთვის ესე შეგვეხედა როგორც მეცნიერებისთვის. ის ან რელიგიის ნაწილი იყო, ან ცრურწმენების ნაწილი იყო. მე ცრურწმენების ნაწილის ამჯერად ვარ მოგატყოთ და მე ძალიან მაინტერესებს ასეთი ფენომენების მართლა ობიექტული, ну, სამ მეცნიერული კუთხით ამ თვალსაზრისით გულისხმობ, სადაც ადამიანები კითხვებს სწავლენ და მე ეძებენ მტკიცებულებებს იმ პასუხებისთვის, რომ საკუთარ კითხვებს კაცები პასუხი. აი, თქვენ რა დონეზე გაქვთ ეს ინტუიცია თუნდაც, ან აი რა დონეზე აქ ხდენიათ მაგალითად სიზმარი, აი ბევრისგან გამიგია რომ რაღაცა, აი ვიღაცა დამისიზმრა და რაღაცა გამაფრთხილა და აი ამ დღეს რაღაცა ფრთხილად ვიყავი. აი სიზმარს დაანახულობ საერთოდ? თქო არ იმახსოვრე. არა, მე უბრალოდ ამ სიზმარს ნახულობ, შეიძლება ძალიან სიამოვნებდეს პროცესი, განსაკუთრებით შემთხვევით სიმაღლიდან ვარდები და ფრენის შესაძლებლობა მეძლევა. უბრალოდ ამას არანაირ ცხოვრებისეულ მნიშვნელობას არ ვანიჭებ. Ну, თუ დამამახსოვრდა ხო და არამის. აა, ზოგადად ადამიანისთვის ბუნებრივი, ანუ ადამიანის რომელსაც შიშის განცდა არ აქვს, ძალიან საშიში ამ ადამიანისთვის ცხოვრება. იმიტომ რომ სიფრთხილის განმაპირობებელი მთავარი ემოციაა ხო ადამიანში. მაგრამ რამის სპეციფიური შიში არ აქვს? ანუ ფობია ესეთ გამოკვეთილი, ან სიბნელის, ან სიმაღლის. არა, ვერ გეტყვით რომ რამის მეშინოდეს. ანუ შეიძლება ყველაფრის მეშინია გადაჭარბებული დოზით, ნებისმიერი რამის შეიძლება შემეშინდეს, მაგრამ რამის გამოკვეთა არ შეიძლება, რომ რამის სპეციფიურად მეშინია მეტი. აი მაგალითად Eiffel-ის კი არა, Empire State Building-ზე რო გადმოვიხედე და აი რაც უფრო ახლო მიდიოდი, უფრო მეშინია და მაგრამ მეორეს ხრი ძალიან მიმზიდველი. უბრალოდ მიმზიდველია სიმაღლე, რომ გეშინია, რომ უცბად რაღაცა სიგიჟე არ ჩაიდინო. აჰა. ან რაღაც ძალიან დიდ სიმაღლეზე როცა ქარი უბერავს, განცდა გაქვს შიშის. ან ადრენალინია რა. ვახო, სტრესი, რომელიც არასდროს დაგავიწყდება, თუ გადაგიტანია ასეთი. იცი რა არის? ეს პირ საბედნიეროდ, ძალიან საბედნიეროდ ჩემ ძალიან, ну, ჩემი მშობლებიც საცხლები არიან და რაღაც ოჯახიც კარგად არის და რაღაც არაფერი ესეთი უბედურება პირად პერსონალური არ განვიცდია. კი. მაგრამ თუ რამე სტრესი შეიძლება ყოფილიყო, რაო, წაი მაგალითად მამაზე გავიგე რომ სიმსივნე ქონდა და ძალიან დიდი სტრესი ქონდა, მაგრამ მე ერთი ამხელა უფრო შეიძლება დიდი ბედნიერება იყო რომ გავიგე რომ არაფერი პრობლემა აღარ იყო. ანუ იმ კურნალა თუ უბრალოდ დიაგნოზი იყო მცდარი. ოპერაციამ წარმატებით ჩაიარა და ყველაფერი კარგად არის. შესაბამისად რაღაცნაირი აი თუ რამე სტრესი მახსოვს ბოლო პერიოდში ხოდეს. ვახო, რამე ისეთი ხომ არ გადაგხდენია, თუნდაც ბავშვობაში, აი რისი გახსენებაც არ გინდა და გრცხვენია. აჰა, ყველაზე პიუნეულად თუ რამე მახსოვს ბავშვობაში, ეს არის ქათმის მიმართ რაღაცა სასტიკი დამოკიდებულება, ძალიან პატარა ბავშვობაში, როდესღაც ქათამის გაწვრთნა მოვინდომე და თურმე ქათამი არ დამემორჩილა თუ რაღაცა და მე მას რაღაც ჯოხით რაღაცებს ვუკეთებდი, ვასწავლიდი ჭკუას. რაც აი ეხლაც მახსოვს როგორც ძალიან ძიმე ემოცია. ძლეკვის მსგავსად გინდოდა რომ გაწვრთნა. Ну, ხა ძა პატარა ვიყავი, ძალიან აი პირველი ალბათ მეხსიერებაში თუ რამე მაქვს, ანუ პირველი მეხსიერება, ან ეგა მაქვს, ეგ ემოცია, რომ ქათამს რაღაცას ცუდად ვექცეოდი. თუ გიტირია ვახო. კი, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი ბავშვი ყავ. და აი რაზე მაგალითად არ მახსოვს ყველაფერს შეეძლო. დედის შენიშვნას მაგალითად. ან რაღაც დედის მამის რაღაცა მკაც მიჩიტებას. ან ბევრი რამე შეეძლო, მაგრამ ეს მე მგონი ჩვეულებრივია სხვადასხვა სიტუაციაში ადამიანი სხვადასხვა რეაგირებს, მაგრამ რა ტირალობა ვიღა ვარ მეთქი, ან ვიღავ მეთქი, მაგას ვერ მოგატყუებს. ისე აი როგორი ბავშვი იყავი? ჩვეულებრივი. ან ჩემ მშობლები ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდნენ ჩემს განათლებას. ჩემ სწავლას და თქვა, აი ეს განმასხვავებდა რომ მათთვის რაღაც ნომერ პირველ ადგილზე იყო ჩემი ასე თქვა აკადემიური რაღაც წარმატება თუ მოსწრება. რა გახარებს დღემდე პატარა ბავშვივით, აი გულწრფელად? აა, თამაში მიყვარს ძალიან. რისი? აუ, ისა რა, აი მაგალითად ნებისმიერ თამაშებს თამაშობ, რაღაც შეიძლება კომპიუტერულ თამაშებს ისე ჩავერთო რომ რაღაც თვეები გავეთიშო ხოლმე რაღაც, მაგრამ ეს დიდი ხანი აღარ ვაკეთებ, იმდენად აზარტული ვარ ამ თამაშებში რომ აღარ ვთამაშობ, რომ დრო არ დავკარგო. რა, თუნდაც აი სატელეფონო თამაშებსაც აღარ ვიწერთ, ყველაფერი წაშლილი მაქვს. რაიმე თამაშს უკავშირდება, რომ არაფერი არ ვითამაშო.
დამოკიდებული ხდები მე რაღაც. Ну, მე რაღაცნაირად თამაშობ, რაღაც რეკორდი დავამყარო, რამე გავაკეთე ესე და ძალიან time consuming საქმეა, დრო მიაქვს. Is it თუ ისურვებდი რომ სხვანაირი იყო, აი დაუშვათ მე არ ვიცი როგორ შეიძლება სხვანაირი ვიყო, ფიზიკა თან ეს. დაუშვათ თუ არის რამე ისეთი, რომ აი დაუშვათ ისე რომ არ ყოფილიყო და ისე რომ ყოფილიყავი ან ფიზიკური მონაცემები, ან დაუშვათ ხასიათი, ან პროფესიის არჩევის დროს, აი რას შეცვლიდი მოკლედ შეცხოვრებაში, გარეგნობაში, ხასიათში, ყველაფერში? გარეგნობაში არ ვიცი, შეიძლება არ ვიცი, როგორ გითხრათ. მე ჩემი ცხოვრებით რა ძალიან კმაყოფილი. ანუ რო არ მოგატყუოთ ჯამურად. ანუ რა თქმა უნდა ბევრი დეტალი არსებობს. ახლა მე რო ხუჭუჭითები მქონდეს, ბენდუკიძე იძახდა ხოლმე. მე რო ხუჭუჭითები მქონდეს და ბალეტს წეკვავდე, მე ხო კახა ბენდუკიძე არ ვიქნებოდიო რა. ანუ მე რო რაღაცა სხვანაირი ვიყო, ნუ მე ვახო მეგრელიშვილი არ ვიქნებოდი. რაც ვარ ეს ვარ. თუმცა რა ვიცი, ვისურვებდი რომ რაღაცა სიგარეტს არ ვეწევ. აი ერთ-ერთი ჩემი სერიოზული პრობლემა რომელიც აი თელი რა ცხოვრება მომყვება, ეს არის რომ სიგარეტს ვეწევი და ისე არ მოკვდები რომ თავი არ დავანებო. და როგორ გახდი ვახო მეგრელიშვილი? აი ვინ არის ვახო მეგრელიშვილი? იმიტომ რომ თქვენ ბევრჯერ შეიცვალეთ პროფესია და ძიებაში იყავით რაღაც ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე. თან საკმაოდ რადიკალურად განსხვავებული პროფესიები მოირგეთ. როგორ გახდით ვახო მეგრელიშვილი? აი მთავარი ხაზი, რასაც მიყვებოდით? ამ თავარი ხაზი იყო სინამდვილეში ძალიან მაინტერესებდა. ანუ თავიდან ბუნებრივი ახლა ნებისმიერ ადამიანს უწევს თავისი ადგილის მოძებნა საზოგადოებაში, როცა ახალგაზრდა ხარ, ხო? და მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან გამიმართლა, ანუ საოცრად გამიმართლა ისეთ ადამიანებს გადავეყარე ჩემი ცხოვრების ადრეულ წლებში. დაწყებული იქიდან, რომ ჩემი ასე ვთქვათ, პროფესორი და მეგობარი, ფაქტობრივად უფროსი მეგობარი და შემდგომში მინისტრი იყო ლადო ჭიპაშვილი, რომელიც ჩემი მასწავლებელი იყო, რეალურად ქირურგიის მასწავლებელი იყო. ა ლადომ მნიშვნელოვანი როლი შეასრულა ჩემი ასე ვთქვათ გზის გაყალვაში, კახა ბენდუქიძეს ჩამოსვლის დღიდან ფაქტიურად ვიცნობდი და ამ ადამიანებმა მოახდინეს და ამ ადამიანებთან მუშაობა მოახდინა, ანუ ფუნდამენტური, ანუ ფაქტობრივად ეს იყო ჩემი უნივერსიტეტიც და ყველაფერი, ანუ სინამდვილეში რეალური საქმე მე ამ ადამიანებთან ერთად ვაკეთე წლების მანძილზე, რამაც მე ჩამომაყალიბა როგორც ადამიანად. მათ შორის ის ცვლილებებიც, რომლებიც სხვადასხვა სფეროში მიწევდა, ეს ჩემი გადაწყვეტილება იშვიათად იყო, უბრალოდ ცხოვრებას მიუყვებოდი, ცხოვრების საჭიროებებს მიუყვებოდი და გინდათ საჯარო სამსახური, თქვათ მინისტრის მოადგილეობის პერიოდი, შემდგომში ის საქმეები, რასაც თქვათ აი მინისტრის მოადგილეობისში გაკეთების მერე, როგორც ავტორიტეტი ისე მომყვებოდა და ამ საქმეებზე მუშაობდი. ზუსტად აი ამ გაკეთებულმა საქმემ აფიქრებინა კახა ბენდუქიძეს, რომ მას უნივერსიტეტშიც გამოვადგებოდი და ამიტომ იმიწვია იქ და თქვათ კახასთან უნივერსიტეტის კეთებაში გატარებულმა დრომ საერთოდ განსხვავებული გავლენა მოახდინა ჩემზე და მაშინ მივხვდი თურმე რა პროფესიის ადამიანი ყოფილა შინაგანად, რომ რაღაც მასწავლებლობა მდომნია და ანუ ეს არის მაშინ მივაგენი სინამდვილეში იმას, რისთვისაც დღეს მუშაობ. მერე როდესაც იდეაში დავინახე, რომ სამყარო ხელს მიშლის ჩემი მიზნის მიღწევაში, გადავწუწე მე ყოველ ადგილი, სადაც შეიძლება გასაღები იყოს იმ კარის გაღების, რომელიც მე მჭირდება, რომ გავაღო. ესე აღმოჩნდი პოლიტიკაში და დღეს ჩემი მიზნის მიღწევა აქ არის, აქ დევს, ან შევძლებ, ან ვერ შევძლებ, ისევ ჩემზეა დამოკიდებული. თუმცა მანამდე იყო სტავროპოლი, რამდენ მანეთად გაფრინდი თუ გახსოვს? ფასები არ მახსოვს, мама ჩემი იღებდა ხოლმე ბილეთს, ვერ გეტყვით. ანუ ეს 37 მანეთი. უფრო იაფიღებდა. ბევრად იაფიღებდა, აქვე ახლოს იყო, ანუ კავკასიონს უნდა გადაფრინდეთ და იქვია. ხო, ანუ იქ გატარებული წლებიც ალბათ კარგი გამოჩნდა. კი, რა თქმა უნდა, ძალიან ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი რამე, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი ეს იყო სრული კონტროლის სამყარო, ხო? და უცბად შენ მოგეცა საშუალება, შეიძლება სრულად განსხვავებული მიზეზებით, მაგრამ აღმოჩნდე განსხვავებულ საზოგადოებაში და თან მარტო ყოველგვარი იმ სოციუმის გარეშე და შენ უნდა აწყოს ურთიერთობები ახლიდან, რომელიც ბავშვობაში ავტომატურად მოყვებოდა, მათ შორის ოჯახის წყალობით და ასე შემდეგ. ამან ძალიან ისე თქვათ დამოუკიდებლობის უნარჩვევების ჩამოყალიბებაში ძალიან მნიშვნელოვანი როლი ითამაშა. მითუმეტეს ძალიან გამიმართლა იქაურ მეგობრებში, პროფესიაშიც, მათ შორის აი კიდე კარგი რომ სამედიცინოზე ჩავაბარე და რავი, მაგათი ინჟინერი არ გავხდი. რატომღაც გონია რომ
ესეც კარგი არჩევანი იყო, იმიტომ რომ რაღაცნაირად არ გამოიწვია, ან იურისტი არ გახდი, უარეს ინჟინერობას კიდე რა უთხრს, არასწორი მაგალითი თქვი, კიდე კარგი იურისტი არ გახდი, ან რაღაც მსგავსი. ამან არ მომცა კლიშეებში ჩაჯდომის საშუალება, იმიტომ რომ მედიცინა როგორი ძალიან კრიტიკული საგანია რა, ანუ კრიტიკული პროფესია, ანუ იქ არ არსებობს რაღაცა დოგმები რა, ყველა იცი რომ ну ай фактобрива титоული პაციენტი გამოცანაა და რაღაც უნდა ამოხსნა. ანუ კროსფორდივით არის, მათ შორის დაავადება იქნება თუ რაღაც. ანუ შესაბამისად თვითონ ეს პროფესია ჩემი აზრით ავითარებს კრიტიკულ აზროვნებას. თუ მართლა გაინტერესებს ეს პროფესია და ამისგან გამოწვეული მგონია რომ ძალიან ბევრი სამედიცინო განათლების ადამიანი არის წარმატებული სხვადასხვა სფეროში. კი ბატონო. ნახო, ნახე მოგზაურობის დროს აი მეც ყოფილვარ და იქედა რომ ვბრუნდებით ხოლმე, არ არსებობს რომ არ გამოიკვეთოს 2-3 პერსონა, ვისაც იხსენებ. აი თუნდაც ეს შეიძლება იყოს მებაჟე, თუნდაც შეიძლება მასპინძელი, რომელიც დაგხვდა ერთ-ერთი გამოკვეთილი, ან სრულიად შემთხვევით გაცნობილი ადამიანი სასტუმროს ფოიეში. მაგრამ აი რაღაცა ტიპაჟია განსხვავებული, აი ესეთი ტიპაჟები ხوار გახსენდება, ვინმე მნიშვნელოვანი, ვისი გახსენებაც აი დღემდე ძალიან სასიამოვნოა შენთვის. აი მამაკაცი ქალი მნიშვნელობა არ აქვს, აი ვინც როლი ითამაშა შენ ცხოვრებაში, შენ ცნობიერების ჩამოყალიბებაში და შეგვიძლია მოვიკითხოთ და დაახასიათო ვინ იყო ეს ადამიანი და ნუ ესეთი, ანუ ეს შემთხვევით შეიძლება მოახდინოს დიდი ზეგავლენა, მაგრამ არ ამგონია რომ ის იყოს ღრმა ზეგავლენა. არა, ის ღრმა ზეგავლენას ვტოვებენ და სულ რო გინდა ის ამბავი გაიხსენო და ის მოყვე იმ ადამიანზე. აი რაღაცა ეგეთი ისტორია ხო არ გახსენდება? მასეთი ისტორია ერთ-ერთი მახსენდება ჩვენი ირლანდიაში ვიზიტის დროს 2005 წელს. ძალიან განსხვავებული ჩემთვის იმ პერიოდში პირველად აღმოჩნდი მსგავს საზოგადოებაში, ისეთი არისტოკრატიული საზოგადოება დაგხვდა. ეს იყო სამთავრობო ვიზიტი და ამ სამთავრობო ვიზიტის ფარგლებში, თუმცა ისეთი ნახევრად ფორმა სამთავრობო, მაგრამ ნახევრად ფორმალური პრემიერ-მინისტრის მეუღლესთან ერთად ვიყავით. ანუ ეს არის იყო რაღაც ისეთი პრემიერ-მინისტრის ვიზიტი. პრემიერ-მინისტრის მეუღლე იყო ჩვენთან ერთად და ძირითადი სტუმარი გახდა ზურაბჟვანიას მეუღლე ქალბატონი ნინა. და იქ მასპინძლები ჩვენ ვინც დაგვთან, ჩვენთვის მართლა განსხვავებული კლასის, განსხვავებული საზოგადოების ადამიანები იყვნენ. და ნუ რა ვიცი, ანუ ფაქტობრივად რითი მოახდინეს ეს ციტკავლენა? მე დავინახე ცივილიზებული ადამიანები, რომლებიც ზუსტად ისევე ჭორავდნენ როგორც ქართველები, ანუ ხასიათით ქართველები, მაგრამ კეთილდღეობის დონით, განათლების დონით, თქვა წარმატების მასშტაბით ჩვენზე ბევრად წარმატებული ადამიანები, რომლებსაც ჩვენ დახმარება უნდოდათ. და აი ამ რაღაცნაირი უანგარო დახმარების სურვილმა ასეთი ადამიანების ჩვენს ძალიან დიდი გავლენა მოახდინა მაშინ, რომ თურმე არსებობს საზოგადოება, რომელსაც ასე ქცევა შეუძლია იმ მოტივაციით, რომელიც ჩვენთვის მაშინ იყო გაუგებარი, რომ საქართველოში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების დასახმარებლად თურმე შეიძლება შეიკრიბოს დუბლინში არისტოკრატიული წრე და ამაზე ზრუნავდეს. ძალიან მაგარია. ძალიან მაგარია. და აი ამ ყოლაფრის მერე მინდა კითხო, როგორ გინდა რომ ცხოვრებაში შენზე საუბრობდნენ და აი როგორ გინდა რომ საზოგადოება აღგიქვამდეს? აი ვახო მეგრელიშვილი, როგორ უნდა ახასიათებდნენ შენი სურვილით? აი როგორ გინდა რომ გიცნობდნენ? მე საკმაოდ მომწონს როგორც მიცნობენ, როგორც აი ძალიან ბევრი ბავშვი რაც დრო გადის, ჩემი მოსწავლეები იზრდებიან და მხვდებიან და მე სამპლუა ძალიან მომწონს და მინდა რომ ამ ამპლუაში გავაგრძელო მომავალში ცხოვრება. აი ტიპაჟი. მასწავლებელი ვარ. მასწავლებელი ხარ, მაგრამ ეხლა აი თქვენმა შვილებმაც მიდგას და მეუღლემ აი ისეთი კომენტარები იწერება იმ ვიდეოების გადების შემდეგ, ნუ რა თქმა უნდა. ეს ხო პოლიტიკური ნაწილია. ეს არის ჩემს ცხოვრების პოლიტიკური ნაწილი. სადაც კი ბატონო, მზადხარ რომ იყო ეს ეპატაჟი. სადაც ეს ეპატაჟი არის ფულის სანაცვლოდ. მე შემიძლია თქვა ფულით ვიყიდო ეს ცნობადობა, შემიძლია ეპატაჟით და მოვიპოვო. მზადხარო გადაგიარონ, გადაგიარონ. კი, ანუ მე მაქვს ჩემი მიზანი, რომ მიზანსაც ნებისმიერ ფასად ვაპირებ, რომ მივახციო. და შესაბამისად ამაში მე მჭირდება ცნობადობაც. განსაკუთრებით ზურას დაკარგვის მერე ეს უნდა აღვიდგინოთ. რეალურად ძალიან პრაგმატული მიზნები მაქვს და როგორც ჩემი აზრით რაღაც გზის მხოლოდ ერთი გზა არ არსებობს, ერთი სწორი გზა არ არსებობს. ჩვენ შეგვიძლია ბევრი გზა გამოვიყენოთ და მე მგონია რომ რაც ჩემზე ბევრს ილაპარაკებენ,
რაც ჩემს უფრო რადიკალური წარმოდგენა ექნება და მე შეიძლება ამას უფრო დიდი ეფექტი აქვს ვიდრე მდორედ გააუმჯობესო საკუთარი პრესტიჟი ან რეიტინგი. და ნებისმიერ ფასად მზათხარო მიიღო ყველა ის კომენტარი. და რა არ მაქვს მისაღები, საერთოდ პრობლემა არ მაქვს. ესე იგი, მაშინ ესე მოვიქცეთ ვახო, ჩვენი საუბრის ბოლოს, ჩემ გადაცემაშიც მინდა რომ რაღაც ძალიან არაორდინალური ქცევით დაამახსოვრდი ადამიანებს. აი მაგათაც იწება ტაში. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, დიდი მადლობა რომ გამაცანით თქვენი ულამაზესი ოჯახი და წარმატებებს გისურვებ. ვახო, ძალიან პოზიტიური ადამიანი ხარ და ჯერა რომ ყველა მიზანს მიაღწევ. რა ჩაფიქრებ? ძალიან დიდი მადლობა თქვენ. მე შეიძლება ნუ უკვე მეძლევა შეძლებობა რომ ადამიანებს ნებისმიერ სხვადასხვა ფორმატში დაველაპარაკო და იმედი მაქვს რომ თქვენი გადაცემის მაყურებელი იმაზრებსაც მოუსმეს, რომელსაც მე ვიძახი ხოლმე პოლიტიკურ ველზე. ჭრილში. Ya. Dedim adlaba tkuen.